დღეიდან მგზავრობის სამარშრუტო ტაქსებში რადიოს ვეღარ მოუსმენენ. სამარშრუტო ტაქსების მძღოლების ნაწილს დღეს დილით რადიო გათიშული დახვდათ. სამარშრუტო ტაქსების მძღოლები ფიქრობენ, რომ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილებაა, არჩევნების წინ ხელისუფლებას არ აწყობს. მგზავრებმა რადიო მაესტროსა და რადიო უცნობის საინფორმაციო გამოშვებებს მოუსმინონ. შეფასა თბილისის მიკროავტობუსის ადმინისტრაციაში კი განმარტავენ, რომ ეს აბსოლუტურად ბიზნეს დარიგების შედეგია. მიკროავტობუსებში დამონტაჟებულ მონიტორებზე რეკლამა გადის, რადიოს ხმარტი სარეკლამო რგოლის ხმას ახშობს. არაფერი მოისმინა დოშულიო, არაფერი გაიზბოთო. და მარტო თქვენ ხაზზე გათიშეს თუ ყველგან? ყველგან, გარაჟის ყველგან უშარ. არაფერი ხარ გაფინალები გათიშეს. მინდა გითხრათ რა იქთიშართ, ან რატო გათიშეს? ჩემი მუშაო დაგა. ხა ხო არ გეტყვი, მოარჩენების გულზე გათიშეს თუ და ამდა ხალხის ინფორმაციით. სარეკლამო კომპანია მოგმართა წერილობითი მოთხოვნით და ამის გათვალისწინებით გადაწყვეტილება მიღებული იქნა კომპანია თბილისის მიკროავტობუსის მხრიდან და ამ მოთხოვნის შესაბამისად იმისათვის რომ დაკმაყოფილებული იყო კონტრაქტის მიხედვით აღებული ვალდებულება ერთადერთი საშუალება ჩვენმა ტექნიკურმა სამსახურმა მიიჩნია ხმოვანი სიგნალის გათიშვა.